მარტვის მოწმობის გამოცდა რთულდება, რას ითვალისწინებს და როდიდან შევა ძალაში ცვლილებები, რას ფიქრობენ ზესტაფონელი სპეციალისტები საგამოცდო პრაქტიკული ნაწილის სიახლესთან დაკავშირებით. ნახეთ სპექტრის სიუჟეტი. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი შედეგი აბიტურიენტებს თავიანთი ნაშრომის შეფასების ნახვა დღის 12 საათიდან შეეძლოთ. პირველადი შედეგები ცენტრის ვებგვერდზეა განთავსებული. მოსწავლეთა უნარების გამოვლენისა და განვითარების ხელშეწყობისთვის ანაბასის წელები გუნდურ მუშაობაზე ორიენტირებულ კონკურსზე, რა პრიზი ერგოთ გამარჯვებულებს. Მართვის მოწმობის გამოცდის პრაქტიკული ნაწილი მნიშვნელოვნად გართულდება. ამის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა. Ახალი წლიდან არსებულ გამოცდას რამდენიმე კომპონენტი დაემატება. შალვა ხუციშვილის განმარტებით პრაქტიკული გამოცდის პირველი ეტაპი, რაც დღეს გვაქვს, დარჩება და დაემატება უკვე პრაქტიკული გამოცდა რეალურ პირობებში ქალაქში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივა 2017 წლის მეორე ნახევრამდე უნდა განხორციელდეს. Როგორია ადგილობრივი სპეციალისტების დამოკიდებულება? Დებულება აღნიშნული საკითხის მიმართ და რამდენად დროული იყო ინიციატივა, რომელიც უსაფრთხო მოძრაობას უზრუნველყოფს. Უფრო მეტ საჭიროებას პრაქტიკული ცოდნა ავტომანქანის მართვას პრაქტიკული ცოდნა სჭირდება. იმიტომ რომ გზაში როდესაც გადის უსაფრთხოების თვალსაზრისის მიზნით აი ურთიერთობა უხდება როგორც ქეითებთან, ისე ადამიანებთან. ამას სჭირდება წინა პერიოდი, მოსამზადებელი პერიოდი, რომ მოემზადოს მძღოლი ქუჩაში გასვლის დროს, როგორც ფსიქოლოგიურად, ისე პროფესიონალურად, რომ გადის ქუჩაში, უკვე ის პროფესიონალი უნდა იყოს. ამას სჭირდება დღევანდელ პერიოდთან მიმართებას რომ შევადაროთ, სამომავლო პერიოდი, რომ ხანგრძლივი დაკვირვება, უფრო მეტად პრაქტიკული გამოცდაზე გასასვლელად უფრო მეტ დიდხანს სჭირდებოდეს დაკვირვება მძღოლს, რომ როგორც დახურულ მოედანზე შემდეგ გარეთ ქუჩაში მოძრაობის დროს დავაკვირდეთ როგორ მოძრაობს, რა უნარჩვევები შეიძინა მან ქუჩაში მოძრაობის დროს და ამის შემდეგ შეიძლება მერე რომ მიიღოს მართვის მოწმობა. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველადი შედეგები ცნობილია. აბიტურიენტებმა დღეს ზოგადი უნარების შედეგები გაიგეს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაციით ზოგადი უნარების გამოცდაში მინიმალური კომპეტენციის ზღვარი 16%-მა ვერ გადალახა, რაც დაახლოებით 6000 აბიტურიენტია. მიმინოშვილის თქმით, ტესტის 4-ვე ვარიანტი თითქმის თანაბარი სირთულის იყო, თუმცა შედარებით უფრო რთული იყო მესამე ვარიანტი. ამიტომაც გაიგივების შედეგების მიხედვით პირველ, მეორე და მეოთხე ვარიანტებში გამსვლელი ქულა 24 და მეტია, ხოლო მესამე ვარიანტისთვის, ვინაიდან შედარებით უფრო რთული იყო, გამსვლელი ქულა 23 და მეტია. მაია მიმინოშვილის განმარტებით აბიტურიენტებს შედეგების გაგება მოკლე ტექსტური შეტყობინებითაც შეეძლებათ. ამისათვის მათ საიდენტიფიკაციო კოდი უნდა გაგზავნონ ნომერზე 93333, მომსახურების საფასური 50 თეთრია. ეროვნული ცენტრის ინფორმაციით ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგების გამოცხადება აგვისტოს თვეში დასრულდება. ამავე პერიოდშივე გამოქვეყნდება საერთო სამაგისტრო, საგრანტო და მასწავლებელთა საგნის გამოცდების შედეგებიც. როგორც ცნობილია, დღეს დაიდო ეროვნული გამოცდების პირველი შედეგი ზოგად უნარებში. ველოდებით მაღალ წარმატებებს. განთავსებულია შედეგები გამოცდების ეროვნულ საიტზე, ხელმისაწვდომია ყველასათვის. უკვე პირველადი შედეგები რამოდენიმე ვიცით, არის საკმაოდ მაღალი შედეგები. ზესტაფონში განსაკუთრებით გამოიჩინა თავი რამოდენიმე მოსწავლემ. არის 75 ქულა, 77 ქულა. ზოგადად ზესტაფონიდან ყოველთვის მაღალი შედეგები იყო ზოგად უნარებში. ეს ნიშნავს, რომ ზოგად უნარები ჩვენ ვიცით, რომ შედგება ორი ნაწილისაგან, ვერბალური და მათემატიკური ნაწილისაგან და მათემატიკის სწავლება კი განსაკუთრებით მაღალ დონეზეა ზესტაფონში. ეს ტრადიციულად მოყვებოდა ჩვენს რაიონს და იმედია, რომ ადრე გაგრძელდება. მე მინდა ყველას წარმატება უსურვო. დანარჩენი შედეგები ეტაპობრივად დაიდება.
Norch biologta da kimikosta gundebis shemadgenloba inglisuri enis sazapkholo skolashits asvlistvis sajiro dokumentatsiis srulqopis etapsia. Es aris jildo im tsarmatebistvis, romelits mats saskolo konkursebis kve programis farglebshi ganatlebisa da metsnirebis mier organizebul konkursshi moipoves, rats tavis mkhri mosstavleta unarebis tsarmochenasa da ganvitarebazia orientirebuli. Chveni skolidan ori gundi sheircha biologiashi მასწავლებელი თამარ ბაქრაძის მიერ იქნა მომზადებული გუნდი და გუნდის შემადგენლობაში სამი მოსწავლე იყო დებულებით ასე იყო გათვალისწინებული მარიამ გორგოძე, ელენე როინიშვილი და ზურა შერგელაშვილი დაკომპლექტდა ეს გუნდი მეცხრე კლასელები იყო მოთხოვნა კონკურსისა რომ მეცხრე კლასელებით ყოფილიყო გუნდი დაკომპლექტებული მეორე გუნდი ქიმიაში დაკომპლექტდა მე ვასწავლი ამ კლასს და გუნდის შემადგენლობაში იყვნენ ლუკა სამხარაძე ასევე იყო ირმა გოცაძე და სანდრო გრიგოლაშვილი. ბავშვებმა მონაწილეობა მიიღო ეს კონკურსში. ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა და დაიმსახურეს საპრიზო ადგილები, მესამე ადგილი და გუნდს საჩუქრად გადაეცა ის, რომ ისინი ბაქსმუდის ბანაკში, ეს საზაფხულო ბანაკია, სადაც მოსწავლეები მიემგზავრებიან ოლიმპიადაში გამარჯვების შემდეგ, 31 ივლისიდან 20 აგვისტოს ჩათვლით ამ ბანაკში დაყოფენ. აღნიშნულმა კონკურსმა მის მონაწილეებს გუნდურ მუშაობაზე ორიენტირებული ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში მიღებული თეორიული და პრაქტიკული ცოდნის რეალიზების საშუალება მისცა. Ჩვენ გავედით, ჩვენი ჯგუფი გავიდა ბიოლოგიის კონკურსზე, ეს იყო ჯგუფური სახის კონკურსი. Იყო საკმაოდ საინტერესო, მივახციეთ წარმატებას. Კონკურსის პირობები იყო საკმაოდ რთული, მაგრამ საკმაოდ კარგად გავარჩით თავი ამ რთულ მოცემულ დავალებას და ავიღეთ მესამე ადგილი. კონკურსში იყო დაყოფილი სამ ნაწილად. Პირველი ნაწილი იყო ნახევარფინალი, რომელშიც გადავედით და შემდგომში გამართა ფინალი, რომლის შედეგადაც ავიღეთ მესამე ადგილი. ჩვენ გუნდი გამოდიოდა ქიმიის კონკურსში. ქიმიის კონკურსის წესები იყო საკმაოდ რთული. Ჩვენ უნდა წარმოგვედგინა როგორც მოხსენება, ასევე უნდა გაგვეწია ოპონირება სხვა გუნდისთვის და უნდა ყოფილიყავით რეცენზენტებიც. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი გუნდები იყო და ამასთანავე საკმაოდ ძლიერი გუნდები, შეუძლეთ და დავიკავეთ მესამე ადგილი და ძალიან დიდ წარმატებასაც მივახცეთ შემდეგ. ინგლისური ენის საზაფხულო სკოლაში ანაბასიზელი მოსწავლეები დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში დარჩებიან და სხვადასხვა აქტივობებთან ერთად შესაბამის უცხო ენაში სპეციალურ კურსს გაივლიან.